თანახმად სამთავრობო რეზიდენციებთან დაკავშირებული საკითხები მიეკუთვნება სახელმწიფო საიდუმლოებას. Ამიტომზე რაც შემიძლია გითხრათ, ეს არის რომ ათონელზე დაგეგმილი გეგმაგრაფიკის თანახმად მიმდინარეობს სამშენებლო სარემონტო სამუშაოები. Რაც შეეხება თუ რა სტატუსი ექნება სამომავლოდ აღნიშნულ შენობას, აღნიშნულზე გადაწყვეტილებას მიიღებს სახელმწიფო მთავრობა. Ჩვენ სამინისტრო გახლავთ გამახორციელებელი ორგანო, ჩვენ დაგეგმილი გეგმაგრაფიკის მიხედვით ვახორციელებთ სამშენებლო სარემონტო სამუშაოებს შენებლობის.